გიგლას ვიგო. გამარჯობა, ეს არის 33-ი შეკითხვა ფორტუნას განგი, გიგლას ვიგო. 33-ი და რატო არა? აი, ეს არის სიმბოლური ამბავი გვაქვს. ზარხარ ფორტუნას. ხო. რა თქმა უნდა, მე მაქსიმეს არხეს არ ვაკეთებ თელი ცხოვრება. ძალიან კარგი. სტრეს რომ ასაძედეკით. ვის ნახევარს. ყოველთვის ასაძედეკებით. ხან ნახარვაზე. რამდენი წუთში იწესრიგებთ თავს? 15-ის. რამდენი წლისაც გრძნობს თავზე რატო? იცი, ასახს გარეშე ვარ. უკვე ისე გრძნობ თავს, რომ ხანდახან 20 წლის ვარ, ხანდახან 40-ის ვარ, ხანდახან 80-ის ვარ, მაგრამ რაღაცნაირად გავწდი ამ ასაკის შეგრძნებას და ყველა ასაკის ვარ. გასაგებია. ექიმი თუ ტელეწამყვანი? ყოველთვის ექიმი. ყოველთვის. ექიმად მოვხდები. სანაშკლეროზე დამმართება. იმედია რომ არ დაგემართებათ. თქვენს მშობლებს რა იმაში თუ ადანაშაულებთ ხანდახან? კი, რო გამაჩინდეს. თვითონაც ასე ფიქრობე? არა, თვითონ არ ფიქრობ. მამა არ ხავს, დედა პირიქით ძალიან ბედნიერია რომ გამაჩინა. საუკეთესო საჩუქარი რომელიც მიგიღიათ? საჩუქრები არ მიყვარს, საჩუქარი ვალია. ვალია და არ მოგწონს. გადასახთელია და ასე შემდეგ. საფრთხეს რაღაცას ჩუქნიან, ძირითადად ჩვენგან რაღაცას ითხოვენ. ყველა არავინ არასოდეს არაფერს არ ისმის. Ну, შეიძლება სწორსწორში არავის არ ისმის. ხოლო თუთი სიცოცხლის გარდა. თუმცა ესეც შეიძლება ალბათ რაღაცაში ჭირდებოდეთ ჩემს შობლებს, რომ შვილი ყოლოდათ. გასაგებია. ხოლო თუთი ნივთის კონის უფლება რომ კონდეთ, რას აირჩევდით? ტელეფონს. ტელეფონს და მიცით, საერთო ჩაკრედიტობა არა, თუ რაღაცას ავირჩევდი. სამსეს ბევრი ნოლებით. თქვა ესე იგი ამ ორ ნივთს, ხო? დამაჩეს გააჩნია ხო? ყოველთვის ხუთი ნივთი არ ჭირდება. გასაგებია. ჭამა თუ სექსი? როცამშია ჭამა, როცა სექსი მინდა სექსი. სიყვარული დაავადება, როგორც ექიმს ისე გეკითხებით. რაღაც ბოლოკლებების მიხედვით დაავადებაო ამბობენ, მაგრამ არ ვიცი სავარაუდოდ ვისთვის როგორ შემოსავალო, ვისთვის როგორ, ვისთვის დაავადება, ვისთვის პირიქით რაღაც აღმაფრენა ბედნიერება და ასე შემდეგ. პრინციპში რაც ნორმა შორდება, ყველაფერი დაავადება, ალბათ დაავადება. ყველაზე დიდი თანხა რაც სამოთში გადაგიხდიათ? არ მახსოვს. როდის არის ზედმეტი ბოტოქსი? ფულს არასოდეს არ მითვლი. აჰა. როდის არის ზედმეტი ბოტოქსი? ბოტოქსი ზედმეტი არასოდეს. იდეალური ქმარი, მართლა მკვდარი ქმარია? რატო ფიქრობთ ესე? იმიტომ რომ ნერვებს არ გიშლის და სხვა რაღაცნაირად წევს. ეჭვიან ქალს მეუღლე ყველა შემთხვევაში გაიქცევა? მეუღლე შეიძლება არ აეჭვიანსაც გაიქცეს და ეჭვიანსაც და ყველა შემთხვევაში მის რა გაიქცევა კაცმა არ იცის. რა ჯობს ქალს უფრო უყვარდეს მამაკაცი თუ პირიქით? ჯობი ორივეს უყვარდეთ ერთმანეთი, იმიტომ რომ როდესაც სამხრივია სიყვარული, ყოველთვის მეორე მხრის გამოყენება და როგორც წესი ერთ-ერთ მხარეს ბერზდება ეს სამხრივი სიყვარული და მონახავს იმას, ვისაც ორ მხრივად ეყვარება. ოჯახის შენარჩუნება უფრო ძნელია თუ დაგრევა? შენარჩუნება ძნელია და თუ დასანგრევია ოჯახი, იმის დაგრევა ადვილია, თუ ძნელად დასანგრევია, ძნელია სავარაუდოდ და როგორ გითხე ხამ შემთხვევას გააჩნია და მონდომებას გააჩნია. რომელ ასაკშია თქვენი აზრით ქალი ყველაზე სექსუალური? ყველაზე სექსუალური? როგორ გითხრა, ჯერ იმ ასაკისთვის არ ვიმრწევი, როცა არასექსუალური გავხდი და მის თავი მახსოვს, სულ სექსუალური ვარ და როცა გავხდები არასექსუალური დინამიკაში მოგახსენებ თამფავს. რის გამო დაგიკარგავთ მეგობარი? რის გამო დაგიკარგავს მეგობარი? ხალათი სავარაუდოდ. კი. ოქრო თუ ვერცხლი? რა თქმა უნდა, ოქრო. ვიგო, ჩამოხდი, საყური უნდა გავიკეთე. მამაკაცისთვის აბა რომელიც გაგიზიანებთ? სიძუნწე. ბოლოს როდის იცინეთ ყველაზე მეტად? ამსტერდამში ბევრი წლის წინ, როდესაც რაღაცა გავსინჯე, მოვწიეთ რაღაც კოფეშოპში და ისეც იცინა მითმა, რომ კინახამ გადავყევი სიცილს, მაგრამ ეს ჩემი ბოლო გასინჯვაა. ანუ არ მოგეწადათ? მე ყოველთვის ცხოვრებას ფხიზელი თვალით მიყვარს, როცა ვუყურებ. როგორ გძნობთ თავს, როცა ხვდებით, რომ ვიღაცას მოსწონხართ? როგორ შეიძლება ცუდაზნობდეთ თავს? რა თქმა უნდა, კარგად. ვინმეს შეხშურებიათ და თქვენი თუ შეხშურებია ვინმეს? როგორ შეგა შენოსტოვს შეხედო და არ შეხშურდეს მისი სამფეხის. ჩემი ბევრი საკმაოდ. შეიძლება სხვა მოატყუო ისე რომ ერთი სიტყვაც არ უთხრა. საერთოდ ძალიან იშვიათად ტყვი, ვერც ვიხსენებ. და ამიტომ შეძლებით ნიჭიერი ქალი ვარ და ყველაფერი შემიძლია.
უბრალოდ არ ვაიძულებ ჩემთვის გავაკეთო ის რაც ამ სიამოვნებს ტყუილი ამ სიამოვნებს ვერ ვიტყვი რომ მოტყუები ამიტომ არც არავის არ ვატყუებ ცრემლები ადამიანის სისუსტის ნიშანია თუ სიძლიერის როგორ ფიქრობთ არც ერთის და არც მეორეს ემოციის გამოხატულება ძლიერების სტილიან და სუსტების სტილიან შესაბამისად სტილის მიხედვით ვერ გააკეთებ დიფერენცირებას ის სუსტია თუ ძლიერია ყველაზე დიდი იმედგაცრუება ცხოვრებაში ჯერ არ მქონია რის გამო გამოიმატებდით ადამიანს მოსაკლავად თუ ჩემშულების სიცოცხლეს დაემუქრებიან იმ შემთხვევაში სხვა შემთხვევაში არა როდის მე გიფიქრიათ თქვენი საფლავის ქვაზე რა წარწერა იქნება კი მიფიქრია იცი მაგაზე და რაღაცნაირად მზეს დავაწერდი რისი გეშინიათ ყველაზე მეტად რისი მეშინია? იცი რისი მეშინია? აი სიკვდილის არ მეშინია, მაგრამ აი ლოგინად ჩავარტვით და ხანძრივად მოსავლელი გავხდა და პამპერსებიანი სიკვდილის მეშინია. რომელ ფილმს ან წიგნს შეადარებდით თქვენს ცხოვრებას? ჩემ ცხოვრება შეუძარებელია. საკუთარი წიგნი შემიძლია დავწერო ჩემ ცხოვრებაზე, თუ პირობის მე გადაწყვეტე რომ ყველაფერი მოგვე და ფანტაზიის მერწყვლის ძალიან მაგარი დრამა, ტრილერი, კომედია, კონკრეტულად გულითოთა. რა იქნებოდა თქვენი ცხოვრების ჰეშტეგი? ჰეშტეგი ბლონდი. საკუთარ შეცდომაზე გისწავლიათ? ცდილობ შეცდომები არ და უფრო და სხვა შეცდომებზე ვისწავლო და თუ კი ასეთი ყოფილა რომ შეცდომა დამიშვი, გისწავლო კი ერთი ცხოვრება მომხსოვდება რომ იგივე არ დავმეორო. რას მიიჩნევთ საკუთარ ნაკლად? ნაკლად? მე უნაკლო. რაზა რომლის თქმასაც ნახე. სინამდვილე ცნობა არ გამაჩინე ნათქვამი როცა ითქმება და გასაკეთებელი გაკეთება, ესე იგი ასე უნდა მუხთარიყო და ამაზე სინამდვილე დროის ტყუილი კარგვა და რა გიყურება. მადლობა. მადლობა თქვენ.